I spent my childhood here in Gori. I have such good memories of this place. When we came here and saw all the destroyed buildings, I just couldn't believe it. Ჯერ დაარღა ეკით სადგურზე ორკინიგზას და მე მეორემ გამოიარა და დაცხრილა ეს ჩვენ. აი მე როგორც ვიცით კასეტნი რაკეტები იყო. ერთი 6-ში სალი, ერთი აგერ დაეცა, მეორე იმას მოხდა, მესამე ეგ და ერთი აგერ ზევი. My name is Teo. I'm 20 years old. My friend Vakho is 21. This was us in the summer of 2008 on the bridge over the Ingori River. So much has happened since then. And this is the bridge which divides Georgia and Abkhazia. What do you think of the bridge? I'm not comfortable. I'm not comfortable. I have a lot of people who are living in the world. I have a lot of people who are living in the world. I have a lot of people who are living in the world. I have a lot of people who are living in the world. I have a lot of people who are living in the world. In 1993, when Abkhazia broke away from Georgia after the war, we were both too young to remember. In those times, Russia stood between us and the Abkhaz, and this border was controlled by Russian peacekeepers. Abkhazia is one of two unresolved conflicts in Georgia. The other is South Osetia, where war broke out even earlier. In 1991. 2 weeks ago, the filmmaker Mamuka Huparadze asked me and Vakho if we'd like to take part in a new film. He wanted to look at the wars that happened 15, 16 years ago through the eyes of our generation. Та ჩვენ წარმოგვიდგენია რომ თუ კარგად მოვინდობთ ხო რაღაც მოსაზრებები შემეკნება ჩვენ. We're going to look at the Abkhaz conflict and we're going to be asking what caused the conflict between two nations who'd lived together peacefully for many centuries. We started our journey at the very top. Edva Chevardnadze is known across the world as the politician who oversaw the last years of the Soviet Union. His name is also associated with the Abkhaz war that broke out as the USSR collapsed. But no, Edward, შეიძლება და თუ არა აფხაზეთში ომის თავიდან აცილება. რა თქმა უნდა, შეიძლება. მაგრამ თქვენ ანგარიში უნდა გაუწიოთ იმას, რა დრო იყო და საქართველოს განვითარების რომელ ეტაპზე იყო. See, Tavari Shetstoma, the train Dana Shauli Sigorum, but on Tengis Ketovani, Sohumshi Arunda Shesoliko. Tengis Ketovani was one of the military leaders who overthrew Georgia's first president, Sviat Gamsakhurdia. Shevardnadze was invited to return from Russia to lead Georgia, but he had to put up with Ketovani's ambitions. Aruhavi Samazos Matauri. Meuhavi Hiko Sahelzibo Sabjo. Რომლის მეთაურად ამის ჩიეს, მაგრამ სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე არც თავარსარდალია, არც გვარდია ემორჩილება და არც სხვა.
However, Shevardnadze didn't deny that he had agreed to send troops to Abkhazia. Taroza kakshida matarebelebis zartsva, matarebel Sochidan Sokhumande. Ta titkmis qvela matarebeli izartsoboda. Ta miuge tserili Rusetis khelisqvlebidan Ukrainisgan sva khvaqnebisgan rom amde izarali satana aghar sheizleba. Та рахам თქვენ ტერიტორიაზეა საუბარი, თო დაიცვათ მატარებლები ძარცველებისგან და ქურდებისგან. Აი ამასთან დაკავშირებით საჭირო გახდა მილიცია ამას ვერ გააკეთებდა ჯარის ნაწილების შეყვანა. Თუმცა იქ ტანკებიც იყო და საბრძოლო ტექნიკა ისეთი მძიმე, რომელიც თქვათ მანდამაინც რკინიგზის გასაკონტროლებლად არ იყო აუცილებელი. ტანკები აშენ არ იყო. Танкები მაშინ კიდევ ამას არ ყავდა როგორც მე მახსოვს იყო სხვა იარაღი თქვა ზარბაზნები და გამურქვეები და შაშხანები და სხვაები და სხვაები Georgia's armed forces entered Abkhazia on August 14th, 1992. მაგრამ მაინც დააფრთხნენ აფხაზები მიატოვეს სუხუმი და ერთი ორი სამი აფხაზი დარჩა, რომლებიც იქ მუშაობდნენ ადმინისტრაციაში. Არა, გაცილებით უფრო სერიოზული მოთხოვნები იყო იქ, რეალური თვითმმართველობა, რეალური ავტონომია, უკვე ომის შემდეგ ფედერაცია ხელშეკრულება. Არა, არის ამაში ცუდი. Არა, კარგია. ეს რომ მოითხოვონ, დღეს კარგია თქო, და რატო არ მივეცით რეალური ავტონომია? ხო, და მე მაშინ რატო არ მივეცით თქო, აი ამას ვამბობ. რატო არ დათანხმდა ქართული მხარე ესეთ ამ ესეთ შეთავაზებას პირიქით მომხრევარ, კარგად მომიქეცეთ. ნუ ქართველები დიდი ნაწილი მაშინ ცოტა სხვა ხასიათზე იყო და სხვა განწყობის იყვნენ აფხაზების მიმართ. Და მე ერთპერიოდულად ამ გადაზღვევას ვერ მივიღებდი. Outside Shevardnadze's house, we met some supporters of Georgia's first president, Sviat Gamsakhurdia. They say Shevardnadze was to blame for Gamsakhurdia's death, and they want him put on trial. After we talked to Shevardnadze, we wanted to find out more about the national mood in Georgia in those days. ოღონდ იმ პირობით რომ უნდა აღადგინონ ისტორიული სამართლიანობა და დაგვითმონ ჩვენი მიწა-წყალი და დამკვიდრდნენ იქ საიდანაც მობრძანდნენ. მე თვით მათ გამომსვლელებს თუ ვინმე მოინდომებს ამ ჭეშმარიტების სხვაგვარად წარმოდგენას არ მოუსმინოთ. აფხაზიერი არ არსებობს. Ну, ეს არის სასაცილო არ არის ეს? Ეს არის ხო, ეს რადიკალური განცხადება. ახლა ეს იყო მერე ლიდერი რა მაშინ. Да, თქო, დიდაკი ბათიაშვილის, როგორც ამამბების შეცვლეს, მოგაწონეთ ინფორმაცია და ეჩვენეთ სამეპარება. თქვა რა ამ ადამიანებმა დაკარგეს რეალობის გრძნობა ხალხის დიდი ნდობიდან გამომდინარე და ყველაფრის უფლებას აძლევდნენ საკუთარ თავს, მაგრამ მეორე მხრივ ხალხი როგორი იყო? Ну, შეიძლება კითხოთ იმთაობას, თუნდაც იმთაობას, რომელიც მაშინ ცხოვრობდა და რომელიც მაშინ უყურებდა ამ ყველაფერს და ჩართული იყო. Ო, მგონი საინტერესო იქნება. So I invited Vakho over to my place. Петრების მერე ხო რა პრიგოლები. Тета, მე და Vakho ვეძებდით ინტერნეტში იმ ძველ კადრებს, რაც იყო აი წინარე სანამ ეს ომი დაიწყებოდა და რაღაც ნახეთ ზუსტად განსახურდეს ლოზუნგები და არა მარტო მისი და ეს ლოზუნგები ისეთი იყო მიმართული იყო როგორც აი ძალიან აგრესიულად ჟღერდა რომ გაეთრიეთო ერთგან ესეც თქვა და აი მაინტერესებს აი როგორი განწყობები იყო ხალხი ხალხის მასა აყოლილი იყო მართლა ამ განცხადებებს არა ეხლა ჩანს თითქოს რომ აგრესიული იყო მაგრამ მაშინ აგრესიული მართლა არ ყოფილა უფრო პატრიოტული იყო და ხალხის მასა ძირითადად უმეტესი ნაწილი მართლა ეთანხმებოდა და ესეთი რადიკალური დამოკიდებულება რაც მაშინ იყო, იმაინც რას ემსახურებოდა, რა იყო მის მიზანი? ჩვენი მიზანი იყო საქართველოს გამთლიანებული, გაძლიერებული და შემდგარი ქვეყანა გვეხილა. Და სწორედ ეს იყო
ამ ცირეერების ასე ვთქვათ მიმართ აგრესია. მიმართ, ანუ აგრესიაც არა, უფრო აგვეძულებინა რომ ეცათ პატივი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ეხლა აი თითქოს რაღაცა გადაფასდა რა, აი ეხლა ფიქრობ არასწორი იყო. Საინტერესო იქნება, რომ აი უშუალოდ შევხვდეთ ისეთ პირებს, რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ კონფლიქტის პროცესში მიმდინარე მოვლენებზე. Და შე რა სიტყვი? აი მაგალითად, რო შევხვედროთ ბატონ გიაყარყარაშვილს. In 1992, fighting broke out between Georgian troops and separatist fighters in South Osetia. Gia Qarqarashvili emerged as a charismatic military leader during that war. The war, which started shortly before the collapse of the USSR, ended in a new political era with the deployment of peacekeepers from post-Soviet Russia. But he was against sending Georgian troops into Abkhazia. We wanted to find out why. მოპირველეს ყოვლისას სულ ახალი დამთავრებული იყო ცხინვალის სამომარი მოქმედებები, სადაც ეროვნულ გვარდიას უდიდესი სიმძიმეების წინაშე მოუწია ყოფნა, დიდი იყო მსხვერპლი, ფაქტიკულად ბატალიონები ეროვნული გვარდიის იყო გადაღლილი. ამიტომ მიმაჩნია ავანტურად, ანუ ამის პასუხი და არგუმენტი იყო, რომ რაღაც პოლიტიკური კუთხით აუცილებელი იყო ეს ოპერაცია, მომხდარიყო აუცილებლად 13-14 რიცხვში, რაღაც მიზეზი იყო, რომ რუსეთის დუმა შეუბლებაში ამ დროს გასული. ამ ზოღარდ ეს ქაოტურად მოხდა, ეს შესვლა, ესე რაღაც თითქოს ხელზე ამხედრებულები შევარდნენ, ეს ნაწილები არც ამოცანა არ იყო დასმული, რა. Თუ რაღაც სირთვეში ჩვენ ეს მოსახლეობები აფხაზეთის გადავიმტერეთ, განსაკუთრებით სომხები. არადიორობის, ძარცვის, გლეჯვის და ქაოსის გამო. დაუკაცრავად, მარტო ჩვენიდან გამომდინარე იყო ამის მიზეზი, რომ ისინი ჩვენ დაგვიპირისპირდნენ? არა, არ იყო, მაგრამ აი ტყვის როლა ზიზღსა და რაღაც აი სრულ რაღაც გაბოროტებაში არ უნდა გადაზდელიყო, აი შესაძლებელი იყო ჩვენი მხრიდან, ქართველების მხრიდან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ომის, ნგრევის, ამ რაზეც თქვენ საუბრობთ, ახალგაზრდობის განადგურების და ეს განხრითში და დაპირისპირების ფონზე, ღირდა ეს ომი ამათ? ეგ ომის ფასი ყოველთვის ბევრად უფრო ძიმეა, ვიდრე ნებისმიერი მიზეზი. არ არასდროს არ ღირს ომი არც იმ საბაბად მიზეზად თუ მიზნად. სამწუხაროდ ამას ადამიანები ყოველთვის ომის მერეგებულობენ და ძალიან მალე ივიწყებენ მას. ძალიან მეწოდება დღევანდელი თაობა აფხაზური თუ ოსური, როდესაც უყურებ, აი რა პირობებში ცხოვრობენ. მაგრამ როგორც კი პოლიტიკური მიზნისათვის აი იარაღი აჟღარუნდება ხოლმე თბილისში, რომ გაერთიანება მოხდეს, აი ეგრევე მე სავენთები ხოლმე და უცბად მხარდამჭერი ხდები და ჩემშია ციყვი. ანუ აი ადამიანში არის ალბათ ორი ბუნება, ერთი ხო ადამიანური და მეორე ხო ადამიანზე წინ სამშობლო დგება. მე შეგთავაზობ, რომ ჩვენ ვესტუროთ ბატონ გულრამოდიშარიას, მწერალს, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტის და ამბის მოყოლა შეუძლია ჩვენთვის. It sounded like a good idea. A writer from Suhumi could tell us what people were thinking in Abkhazia before the war. რატომ რაც გონიათ, რომ ჩვენ აფხაზების უ ავტომატები დავზდებდით იქან, თქვა და ასე არ ვინდობდით ერთმანეთს, არ იყო ასე. ჩვენ გონდა ხინი, ჩვენ გონდა აბა სხვანაირად ის სიყვარული სოხუმის, გაგრის, გალის და აქაურ ხალხს არ ექნება. აქაური ხალხი არ გაიხედავდა იქით, რომ იქ მუდამ დაძაბულ სიტუაციაში ყოფილიყვნენ. Сухуми. Я здесь мальчишкой бегал босиком. Сухуми. რო კარგი ურთიერთობა იყო ქორწილებში, ერთად სიარული, ნათლობა, სისხლის ნათესაობა, მეგობრობა და არ ვიცი, ძალიან ბევრსაკლია დღესაც, რომ აფხაზი არ არის მის გვერდით.
რას ვერ იყოფდნენ ქართველები და აფხაზები და თუ იყო ესეთი? მე მახსოვს პატარა ბიჭი ვიყავი, როდესაც ლენინის მოედანი ასე ერქვა მთავარ ცენტრალურ მოედანს სოხუმში, სადაც შეიკრიბებოდნენ იგივე აფხაზი ეროვნების ძირითადად წარმომადგენლები და თქვათ, ნუ ითხოვდნენ. Რა მოთხოვნები იყო ეგა, რომ დემოგრაფიულად ისინი რაც რო გადის უფრო მცირენი არიან, რომ პერიოდი იყო რომ ესე იგი ტელევიზია არა აქვს, არა აქვს უნივერსიტეტი, არა აქვს, ნუ სხვა რაც უნდა კონდეს ერს. რაც არ უნდა მცირე რიცხოვანი ან მრავალ რიცხოვანი იყოს ისა. საიდან დაიძაბა ურთიერთობა, აი ისე რომ რეალურად მე შეიარაღებულ კონფლიქტამდე მივედით, აი საი წყალგამყოფად პრინციპში თქვენ რას მიიჩნევთ? აი ზუსტად იმამ რომ საბჭოთა კავშირი ძალიან სწრაფად დაიშალა. სწრაფად რომ დაიშალა, ადამიანები ვერ გაერკვნენ თუ როგორი მიმართულების მსახურები გამხდარიყვნენ. აფხაზებს თავის ილუზია ჰქონდათ, ქართველებს კიდე თავის ილუზია, აქ იყო ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა. ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა რა არის? ეგ არის მიტინგები გაუთავებელი. აი 100,000-იან მიტინგები, 150,000-იან, 200,000-იან, 300,000-ის კაცს გამოდის. ეს არის აღელვებული ხალხი. ჩვენ ვიძახდით მაშინ, აი ვიქნებით დამოუკიდებელი, გავყიდით ღვინოს, გავყიდით წყალს და მილიონერები ვიქნებით და ვიცხოვრებთ შესანიშნავად. აფხაზები ვიძახდნენ, ასეთ აფხაზებიც რომ აფხაზეთი აი გამოეყოფა თქვა საქართველოს, ვიქნებით შვეიცარიასავით, გვაქვს ზღვა, გვაქვს ბუნება, ასე შემდეგ და ვიქნებით შესანიშნავად. რაზე მიდიოდა კამათი? პრესაში, ტელევიზიაში, საზოგადოების ფენებში. ქართველები ხშირად წერდით ერთრამეს, თქვენ მხოლოდ 17% ხართ აფხაზეთში და 17% მოიქეცით ისე როგორც 17% ეხება ეს. პატარან ხარ, ცირერი რიცხოვანი ხარ. მე ახლა მაშინ მახსოვს ლექსებიც იბეშდებოდა კიდევ რაც იყო ყოვლად გაუგონარი და შეუძლებელი იყო, არ უნდა გაგვეკეთებინა. ძალიან ცნობილი პოეტი, არ მინდა გვარი მოიყვან. რომელიც წერს რომ აფხაზებო გაჩერდით რა, ორი სტადიონი ხალხი ხარ. და მე როგორც ვიცი უკვე აფხაზეთშიც უკვე იყო ისეთი განწყობა იყო და კიდე რაც შეიარაღებულებიც იყვნენ თოფებით, ანუ უკვე რაღაცას ელოდებოდნენ. მე თუ ველოდე იქაური კაცი დაბადებული, მე მეცოდნებოდა რომ იმ დღეს ვიწყება ომი. ცოლშვილს გავხიზნავდი, რაღაცას მოვიმოქმედებდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს იყო მოულოდნელი, ვიყავი შვებლებაში, ვიყავი ზღვაში, და ამ დროს ნახე ორი ვერტფრენი, რომელიც ისვრის და ცოტა ხანში უკვე იმ ადგილას, სადაც ჩემი სახლია და ტურბაზის რაიონი, მან დავარდა შავი ბოლი. ვიდეგი და ვითვლიდით 55 ტანკი. ანუ ომის დასაწყისში ქართულ მხარეს ბევრად მეტი შეიარაღება ჰქონდა. ეს შეიარაღება არ იყო ჩვენი ქარხნებიდან გამოსული, ჩვენ არ აქვს ტანკების ქარხანა. ეგ იყო ასე რომ რუსეთის მაშინელმა ხელმძღვანელობამ, ახალციხის თუ ახალ ქალაქის, რომელიღაც სატანკო მთელი დივიზია თუ არ ვიცი მე რა ქვია მათ ნაწილებს, მთლიანად გადაცა ქართულ მხარეს. და იმის შემდეგ უკვე დაიწყო აფხაზური მხარის მეტად შეიარაღება. მაგრამ საუბედუროდ ჩვენ და აფხაზებმა მაშინ შესანიშნავად შევასრულეთ ის როლი, რომელიც სადღაც დაიწერა ჩვენთვის. We decided it was time to talk to Gian Chapadze, a historian with Abkhaz roots who still maintains contacts with many people in Abkhazia. We wanted to ask him the same question. How did these two nations who lived together for so long end up to war? აი 50-იან წლებიდან მოყოლებული 80-იან წლებამდე აფხაზეთში უკვე არაჯანსაღი სიტუაცია იქ ქართული თემი და აფხაზური თემი გარკულად მოკიშპეებად გამოდიან. უფრო მე მინდა აქ იცოდეთ რომ ეს მოკიშპეობა ძირითადად ამათ თემების ზედაფენას ეხებოდა. იმათ ვინც დაინტერესებული იყო ისეთ კარგ ადგილებში, ნომენკლატურულ რაღაც ადგილებში. ხოლო უბრალო ხალხი, როგორც ქართველები, ასე აფხაზები, განაგრძობდნენ ისეთივე სიახლოვეს, როგორც ადრე იყო მათ შორის თითქმის და ამის მაჩვენებელია, როგორც გითხარით უკვე, ის შერეული ქორწინებები, რომლებიც აფხაზეთში მრავალეროვან უკვე აფხაზებს ყველაზე მეტად ქართველებთან ჰქონდათ. და აი თვითონ ხალხის ფსიქიკაში როგორ მოხდა ეს გარდამტეხი? აი 99 წელს სისხლი რომ დაიღვარა, ამან ძალიან ცუდი კვალი დატოვა აფხაზეთში.
On 9 April 1989, USSR government brutally broke up a rally that demanded independence in Tbilisi. At the same time, the political situation in Abkhazia was also heating up. That summer in Sukhumi, there were open confrontations between Georgians and Abkhaz. Ormagi ეფექტი მოახდინა. Ჯერ ერთი ცოტა გამოფხიზლების რომ ეს რა მოგვივიდა, ეს სადამდე მივედით, ეს არ უნდა გაგვეკეთებინა, ცოტა გამოფხიზლების, მაგრამ მეორე მხრივ კიდე ის იყო რომ ესე იგი ესეთი რაღაც შეიძლება მოხდეს, შეიძლება განმეორდეს, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ შეიარაღებაზე, მობილიზებაზე და ასე შემდეგ. დაი, აფხაზების მოთხოვნა რა იყო? შესაძლებელია მათ ერჩივნათ, რა თქმა უნდა, რომ ყოფილიყვნენ სრულიად საქართველოსგან დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეული. Მაგრამ მათ არ ჰქონდათ მოთხოვნები რუსეთთან შეერთების, ასეთი სურვილი ეხლაც არ არის აფხაზეთში. Მათ ჰქონდათ რომ საქართველოს ფარგლებში მათი პოლიტიკური და ასე რომ ვთქვათ, სხვა როლი უფრო გაზრდილიყო. Absolute Kara ishiv druyebsh. ესე იგი, ერთი ვარიანტი რომ საქართველოს გამხდარიყო ფედერაცია. ქართული და აფხაზური ფედერაცია. მეორე ვარიანტი. აფხაზეთი ყოფილიყო რესპუბლიკა, რესპუბლიკა საქართველოს შემადგენლობაში. ისევე როგორც იმ დროს რუსეთის ყველა ავტონომიური რესპუბლიკა და ავტონომიური ოლქი გახდა რესპუბლიკა რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში. მესამე ვარიანტი რომ თვითონ აფხაზეთში შექმნილიყო ორპალატიანი პარლამენტი, რითიც აფხაზებს კანონიერად შეეძლებოდათ რაღაც კვოტები, მათთვის აუცილებელი კვოტები ყოლოდათ ხელისუფლებაში. ეს სამივე წინადადება ქართული მხრიდან იყო უარყოფილი. თქვათ არგუმენტებად რა მოქონდა? ბატონო, არგუმენტები რეალურად როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, მათ არ იცოდნენ ეს. ეს მათი შიშისა და უვიცობის შედეგი იყო. აფხაზები ჩვენი მისამართით ხშირად გამოთქვამენ ხოლმე ესეთ მოსაზრებას კი პრეტენზიას თითქოს, რომ აი გამოჩნდა ტანკები, გაგრაშ დესანტი იქნა გადმოსხმული და თითქოს ჩვენ გვაბრალებენ, რომ ხომ არა, ეს ხო არ იყო აშკარა მიზეზი ომის დაწყების, ან იმის თქმა მინდა, რომ ეს ხო არ ნიშნავდა, რომ ომი იწყებოდა უკვე? ამ შემთხვევაში ახლა თუ არ გაუწევდნენ წინააღმდეგობას აფხაზები, არ იქნებოდა ალბათ ომი. მაგრამ თუ არ გაუწევდნენ წინააღმდეგობას აფხაზები, ესე იგი ესენი უნდა ხმა არ უნდა ამოეღოთ. აქ უკვე სტრუქტურებია შექმნილი, არ იყვნენ აფხაზები მზად იმისთვის, რომ ასეთი დანებებულიყო და ამიტომ წინააღმდეგობა დაიწყო. არ შეიძლება ისე გავიგოთ, რომ ყველაფერში ქართული მხარეა დამნაშავე. აფხაზებსაც ჰქონდათ თავისი რაღაცები. ცოტა სხვანაირად რომ მოქცეულიყვნენ, რაღაც სხვანაირი ნაბიჯები რო იყვნენ გაეკეთებინათ, მაგრამ მაინც პირველ რიგში მაინც ქართულ მხარეს ვადანაშაულებდნენ, იმიტომ რომ ეს იყო სახელმწიფო საქართველო. სახელმწიფოს ცენტრალურ ორგანოებს ყოველთვის მეტი აქვთ პასუხისგებლობა. Vakho and I decided to head for Zugdidi, on the border with Abkhazia. We wanted to see the consequences of the war for ourselves. So together with our producer Mamuka, we drove to Vector, the suburb of Zugdidi. This hut-built construction is a hostel for Georgian refugees from Abkhazia. Просто ромодиан იტყვიან რომ ამას გავაკეთებთ. კანალიზაცია რომ გააკეთეს. არც ერთი არა გაკეთებული წყალი, ყველაფერი იქან ეგროება, წყალი არსად არ მიდის. როცა რო იწვიმს, აქან ამხელა წყალი დგას აქან. არა სახში რამდენჯერ შემოვიდა, ყურადღებას არავინ არ გაძლევს. შიგნით ტუალეტი არა აქვს, არაფერი შიგნით მე ხუთე სათულიდან ჩამოვლიან და იმას აქან იწვის რეცხავ. წყალი კიდე არ არის არ არის ზევით. არავინ არა დასაქმე ახალგაზრდა რო არიან, მარტო მასში არიან დასაქმებული, მეტი არაფერში. From the top of this building you can see Abkhazia. Some of the men were standing outside. Vakho wanted to speak to them, but they didn't want to be interviewed on camera. They were angry and said that everyone had forgotten them. Not just the state, but ordinary people in Georgia too. Eventually, after much effort, Vakho managed to persuade one of them to talk.
ტრაფერ გეთხარ ახლა. მიდის დეგრადაცია ჩემს არსებაში, ჩემს აზროვნებაში, იმიტომ რომ არ არსებობს სამართალი ამ ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში. უსამართლობა არის ყველგან და ამიტომ გულიმა გატეხლი რა თქმა უნდა. გალში გადასვლა შეგიძლიათ? ჩემი მამა პაპისეული მეძაზღალია, სასაფლოები არის იქ არის, რომელსაც ვერ მივატოვე ვერაფრის დიდების. A couple of miles away is the bridge the refugees walk over to get to Gali. Although most people who live there are ethnic Georgians, Gali is under Abkhaz control. კიდო იქიდან გალის რაიონის ხალხი კიდო იქიდან იკვებება რაღაცა 1-2 დღე ლუგმა გადმაგ. მაგრამ ხა წარმოუდგენელი მაგ დაუშვათ მე როიყო სენაკში და თბილისში რა გავაკეთო? სამუშაო არ გამაშინე და არაფერი არ გამაშინე. რა უნდა გავაკეთო? რაშინ უნდა ან უნდა მოვიპარო, ან კაცი უნდა მოკლანდავა, ყაჩაღვან რაღაცა, ხო? რა ვიცი, ეს თავრობა და პოლიტიკა, რანაირი პოლიტიკა არის, ვაიზულებენ. ესე იგი რომ ვიყაჩაღო, რომ მოკლან, რაღაცა გავაკეთო უბედურება, ხო? ახლა გარმოხურში მივდივართ, ნახოთ ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც იქ საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში არიან ჩასულები და ისვენებენ ბანაკში. მაინტერესო, როგორია მათი განწყობები? Interestingly, Ganmukhuri is right on the border with Abkhazia. We were surprised. The Georgian government has turned Ganmukhuri beach into a real holiday resort. So in the summer of 2008, Georgia had one more Black Sea holiday resort. The beach was crowded. Probably because people can't go to Abkhazia. Our film director made use of the sea. People are enjoying themselves while the building work is still going on. At last we reached the camp. The guard on duty called Tbilisi to get permission for us to go inside. ჩვენ დიდი სურვილის მიუხედავად შეგვიძლია შეესულიყავით და ბავშვებთან აგვეღო ინტერვიუ, ვერ მოვახერხეთ, უბრალოდ ნება არ დაგვთეს და რაღაცნაირად გამიკვირდა, იცი რატო? იმიტომ რომ ჩვენ როცა გადასვლები ვიყავით აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარზე, ხო? იქ რაღაც, ნავით, თითქმის უპრობლემოდ მოვახერხეთ ხიძზე გადასვლა და გასაუბრებაც მოვახერხეთ და გადაღებაც კადრების. ესე ალბათ ჩვენთან რომ მშვიდობა და მეგობრობა დახურული საკითხებია. There was nothing to do but to go back to Tbilisi. We were so close to Abkhazia. We had no idea that war was about to break out in South Osetia just a few days later. A war which would take us all far away from our goals. თავიდან იყო რაღაც გასაოცარი, იმიტომ რომ გამიხარდა ძალიან, რაღაც მეგონა რომ ეს არის და ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ ავიღეთ ცინვალი. უცნობელი, აბა მშვიდობიანად არ აგვარდება ხო ხედავთ არა? მარტო სიტყვა სიტყვით რჩება და არაფერი გამოდის. და როდემდე უნდა ვიყოთ ისე დაძაბულები? ჩემი შვილი ხა ჯარშია და იქ იბრძვის და რა განაი იქ განაარგვეცოდებიან და გვებრალებიან იქ ჩვენ ნათესავები ყავს და ყოველას ერთი ისაგვაგზა. არ გვინდოდა ჩვენ ესეთი რამე მომხდარიყო, ისაჯობდა რომ დაგვნებებოდნენ და ყოფილიყვნენ წესიერად. მაგრამ თბილისი რომ მაშინ იყო ხოლმე, მე პირადად მქონდა ესეთი შეგრძნება, რომ ეს არ შეგრჩებოდა.
იმ უკრებოდა რუსეთის მეერე უკვე მის მომუქარები რომ ამასი თავხედას ჩვენ არ შეგვარჩენ და რაღაც ძალიან ცუდად დასრულდებოდა ეს ამბავი და რუსეთმა შეასრულა თავისი სიტყვა. დაიბომბა ქალაქი გორი, 4 რუსული მოიერი შემოფრინდა დღეს დილას საქართველოს ტერიტორიაზე. რა მოგვიტანა მომმა? ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე ჩვენ დავკარგეთ სამი ხეობა. ხო, აფხაზეთის ტერიტორიაზე ჩვენ დავკარგეთ კოტორის ხეობა. ადამიანურ თვალსაზრისით ჩვენ დავკარგეთ ძალიან ამ ომში დაიღუპა ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც ერთი ასევე მეორე მხრიდან, როგორც ოსებიდან, რუსებიდან და ქართველებიდან. Although Georgian troops stopped fighting and withdrew on the 10th August, the Russians carried on bombing Georgian towns and villages for 4 more days. Russian troops moved into South Osetia and Abkhazia and then crossed the administrative borders and dug themselves in the so-called buffer zones for more than a month. After it was all over, Georgia began licking its wounds. And people started to ask questions about why it had all happened. Vakho and I decided to get in touch with the journalist Yan Tadze after reading one of her articles about the war. ჩვენ ის ტერიტორიები არ გვჭირდება როგორც ტერიტორიები და როგორც საქართველოს ნაწილი მიწების, ხო? ჩვენ გვჭირდება ქვეყნის ის ნაწილი, სადაც ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც უნდა იყვნენ და არიან საქართველოს მოქალაქეები და რომლებთანაც ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან ადამიანური ურთიერთობა. იცით, როდესაც თბილისი დადგა დაბომბვის აშშობის წინაშე, ყველას გაგვიჩნდა განცდა, რომ აი თბილისი შეიძლება დაიბომბოს. Да, მე ისე ვფიქრობდი, როგორ ცხინვალი თუ შეიძლება რომ დაიბომბოს, თბილისი შეიძლება ესე იგი რომ დაიბომბოს. ცხინვალი არის კონფლიქტის ზონა და თბილისი, მე მგონი, არანაირად არ უკავშირდება კონფლიქტს. კონფლიქტის ზონა ცხინვალი არის იმიტომ, რომ მუდმივად იქ არის სროლა და ეს ადამიანები მუდმივად ცხოვრობენ სასიცოცხლო რისკის ქვეშ. ღმერთმა ხო არ გამოუწერა, რომ გინდა თუ არა კონფლიქტის ზონა იყოს ცხინვალი და თბილისი არ იყოს კონფლიქტის ზონა, ხო? ეს არის საქართველოს ტერიტორია და ჩვენ როგორც სახელმწიფოს ყოველთვის მე მიმაჩნია, რომ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს იმ ადამიანების წინაშე, რომლებიც იქ ცხოვრობენ. როგორი იყო ქართული საზოგადოება თქვენი გადასახედიდან ომამდე მდგომარეობის სიტუაციაში? როგორი იყო მისი მისწრაფები, განწყობები? რაც შეეხება იმ მოსახლეობას, რომელიც კონფლიქტის ზონების მიღმა ცხოვრობდა, რასაკვირველია, მათ შორისაც იყვნენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ომით დაკარგულს მხოლოდ ომით დაიბრუნებ. ან ჩვენ ვიყვეთ ანი. ეს შეიძლება კაცო, მოსახლეობაზე ისვრია, სახლები დაანგრიეს, გაუბიცეებით. ეს რაღაც ხوار შეიძლება რა. ყოველდღე სიხდება. ყოველდღე ისურიან ძმაო, ესე არ არის ლამაზი. დღეს ეგ მოხდება, ხვალ სხვაგან მოხდება ძმაო და გავაკეთოთ რაც გასაკეთებელი არის. მაგრამ მე რო ვთქვა, რომ ხა ქვეყანა მზად იყო იმისთვის, რომ ჩვენ დიდი ომი გვეწარმოებინა, ამაზე სამოქალაქო თანხმობა ნამდვილად არ ყოფილა. მე ვიცი ერთი მოხალისე, რომელმაც მოასწროდა წავიდა ამ ომში. ჩვენ უნდა აგვეშენებინა სხვანაირი სახელმწიფო. არა ისეთივე, როგორსაც რუსეთი აშენებს. არამედ უნდა აგვეშენებინა ნამდვილად დემოკრატიული, ნამდვილად საბაზრო ეკონომიკაზე ორიენტირებული, ნამდვილად ძლიერი მედიით, ნამდვილად ძლიერი ოპოზიციით, ძლიერი პარლამენტით, ძლიერი თვითმმართველობით. მაშინ ადამიანები, რომლებიც ტერიტორიებზე ცხოვრობენ, უბრალოდ თავისით მიხვდებიან, რომ ეს არის კარგი ქვეყანა და რომ მათ ეხალისებათ ესეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც რეალურად იქნებიან დაცულები. და ამას ხომ საკმაოდ დიდი დრო დაჭირდებოდა. რა თქმა უნდა, გეთახმებით. ეს იყო მათი არგუმენტი, რომ ამას დაჭირდებოდა დიდი დრო და დღეს რამდენი დრო დაგვჭირდება იმისთვის, რომ მივიდეთ საბოლოო წერტილამდე. დღეს უფრო ახლოს ვართ, ვიდრე მაშინ ვიყავით. We wanted to know if it was possible to solve the conflict peacefully. But Zakharishvili has a long experience in the conflict resolution field. Да, им
But I remember the time when there had been a good chance to solve the conflict. იყო გაკურული ესეთი კარგი პერიოდი და საქართველოს ხელისუფლებამ რამოდენიმე სამშვიდობო წინადადებით მიმართა ოსურ მხარეს და მსოფლიოს. 25 დეკემბერს კოკოითმა მიიღო ეს დოკუმენტი, ჩვენს მიერ შეთავაზებული დოკუმენტი და გამოაგზავნა პასუხი საჯარო გამოქვეყნდა, სადაც ჩამოწერილი იყო პუნქტები, რომელზეც თანახმა იყო კოკოით წამოსულიყო თანამშრომლობაზე. Приглашаем грузинскую сторону сесть за стол переговоров и обсуждать все спорные вопросы за столом переговоров, переводя все это противостояние в правовое русло. Тели декембри мимдинариобда молапаракебები და წინ წავიდნენ. Рато თქვი, კარგი თვე იყო, იმიტომ რომ სწორედ 2005 წელს დეკემბერში იქა მიღებული გაწყვეტილება შეხვედრიდან ერთმანეთს უკვე აფხაზური მმართველებით ბაღავში და საკაშვილი. აფხაზები მოითხოვდნენ, თქვა, დაიწყეს ურთიერთობა ირაკლი არასანიასთან და კარგი იქნება თუ რამე დოკუმენტს ხელს მოვაწერთ, რომელიც გამორიცხავს საუბარ მოქმედებებს და ქართულ მხარემ ეს მიიღო და ქართულ მხარემ დაწერა ამ დოკუმენტის პროექტი და შესთავაზა აფხაზურ მხარეს და აფხაზურ მხარემ ეს დოკუმენტი მიიღო. Top level negotiations were going on between Irakli Alasania and the Abkhaz foreign minister Sergey Shamba. როცა ირაკლი ალასანია მიაღწია თავის სერიოზულად ნდობა მიიღო აფხაზურ მხრიდან და ჩამოიყვანა შამბა თბილისში და შამბა ჩამოიტანა უკვე სხვა დოკუმენტი, ეს ხო კოკოიძე ვთქვით, შამბა ჩამოიტანა დოკუმენტი მომავლის გასაღები, უმცა ზააღრესად მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რა თქმა უნდა იქ მიუღებელი რამე წერია, მაგრამ ზამბერ მისაღები რაღაცებიც იყო, ევროპასთან კონტაქტები, რუსეთის საერთოდ ახსენები არა იმ დოკუმენტში. შამბა გააკეთა, უნიკალურ რაღაც გააკეთა მასში. პირველად ქართულ აფხაზური კონფლიქტების დროს შამბა გამოვიდა გაეროს ფისიდან და შარდენზე გაისერიმა. Понравилась культура наша? С культурой я давно знаком, грузинский опрос здесь учился. Мне всегда это нравилось, и я считаю, что это самый главный такой фактор, который сохранил нацию. И пока это существует, древняя, духовная такая культура, как сказал Гамсапурдия, пока существуют наши традиции, мы не изменяемся. Здравствуйте, Бамдрус! საკაშოს ისმენთ თუ გაიკეთებინა რომ ეს გამოიცხადებინა რომ მე მივესალმები ასეთ გამოჩამოსულებს ეს კარგია кайიქება თუ შევხდები სიტყვაზე განიცხადებინა არა სწორედ იმ დღეს მანდა მაინც შეიძლება იყოს სად სენაკის სამხედრო ბაზაზე ანუ იმ ბაზაზე რომელიც შეიქმნა აფხაზეთის წინააღმდეგ ბატონო პრეზიდენტო სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალო მეორე ქვეითის ბრიგადის პირად შემოდგომა დაწყობილია ბრიგადის მეტაური ვიცე-პოლკოვნიკი ოცებაიშვილი გამარჯობათ! ნამდვილი მესეჯია, რომ მე არ ვიცი რა ხდება მან თბილისში, მე ჩემი საქმეები მაქვს აგერ სენაკში. ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ მოლაპარაკებები, შეთანხმებები, ეს არის მიუღებელი, ეს არის დამცირება, ეს არის სისუსტე. 24 ივლისის ვანეთში შინაგან საქმეთა სამინისტროს დამატებითი ძალების შეხვედრა. In August 2006, the dialogue with Abkhazia was finally derailed. Georgia sent troops into the Kodori Gorge under the pretext of an operation against local criminal groups. The Abkhaz saw it as a precursor to military action against them, and they called a halt to the negotiations. Soon after, we had problems with the Ossetians too. As a counter to the de facto Ossetian government, our authorities decided to establish a parallel Ossetian administration. Dmitry Sanakov, elected on the Georgian-controlled territory, was assigned as the head of the administration. სანაკოევი შექმნა როგორც თვითონ ოსური მხარის, მაგვია, წარმომადგენელი, რომელსაც შეიძლება ლაპარაკი და სანაკოევი დასვა არა თბილისში, არა გორში, არა რომელიმე ქართულ სოფელში, არამედ ჯავასა და ცხინვალ შორის გზაზე, სოფელ ქურთაში. და გადაუკეტა ფაქტიურად ამ პროექტმა, სანაკოევის პროექტმა ოსებს ერთმანეთში კონტაქტი. იმედი იყო ის, რომ ოსები წამოვიდოდნენ სანაკოევისაკენ, არ წამოვიდნენ. პირიქით, უბრალოდ დაეძაბა ვითარება, ჩვენ მოახერხეთ ოსებს შორის გახეთქილება, მაგრამ აბსოლუტურ უმრავლესობა დარჩა კოკოითის მხარეს და პრაქტიკულად რამოდენიმე ოჯახი დარჩა სანაკოევის მხარეს. ოსებმა გააკეთეს შემოვლითი გზა ჯავისაკენ, ქართველებმა შემოვლითი გზა ქურთისაკენ. თუ შეგიძლიათ,
გვითხარით, მოგვიყევით იმ წინაპირობების შესახებ, რომელიც აი ამ უკანასკნელ ცხინვალის რეგიონში გაჩაღებულ ომს ჰქონდა საფუძვლად. ფაქტიურად ოსებმა თუ რუსებმა თუ არ ვიცი ვინ დაიწყეს სროლები, ინტენსიური სროლები ამ სამი სოფლის მიმართ. და როგორც უკვე ჩემი დასკვნარი, როგორც ჩანს, სააკაშვილი დადგა არჩევანის წინაშე. ან კარგავს ამ ქართულ სოფლებს და კარგავს პროექტს სანაკოევისას და ხვალდელით გაიგუძებს ქართველიერი და რას ეთქვის მას, რომ მე ცეცხლს შევწყვიტე და ცხვიდან ამაცალეს ქართულ სოფლები ოსებმა. და როგორც ჩანს, მან გასა განკარგულება, რომ გაეჩერებინათ ის ცეცხლის წერტილები, რომლებიც საფრთხეს უქმნიდა მის პროექტს. თავარი ხაფანგი დაგებული იყო რა თქმა უნდა ცხინვალში. ანუ ცხინვალში შეცვლა და ბრძოლების დაწყება იყო ერთი და იგივე. ყველაფერი ეს რუსეთ რომ გამოიყენა თავის სასარგებლოდ, ყველაფერს გააკეთებინა და ფაქტიკინაში დაგვეყენა მერე ყველა უკვე დაგვსაჯა აი ამ დინამიკაში. რაც ხდება ქვეყანაში, ეს არის მე თუ ვარ მართალი, ვინ არიან ოსები? მე თუ ვარ მართალი, ვინ არიან აფხაზები? როგორც მე თუ ვარ მართალი, ვინ არის ოპოზიცია? მთელი ტრაგედია ქართულ-აფხაზური პრობლემა კი არაა, პრობლემა ხელისუფლების პრობლემაა. ხელისუფლებას არ შესწევს უნარი ელაპარაკოს მოწინააღმდეგეს, ოპონენტს. A few months passed, but we kept thinking about everything we had seen and heard on our journey. And we wanted to share our impressions with Mamuka. სანამ ფილმზე დავიწყედით მუშაობას, მანამდე მეგონა რომ აფხაზი ხალხი ჩვენს მიმართ იყო უფრო ლოიალურად განწყობილი. მაგრამ მე თითქოს რაღაც ინტერვიუებიდანაც გავარკვიე და საერთოდ გავიგე რომ თუმცა მათ მართლა უნდათ რომ დამოუკიდებლად ჩვენგან დამოუკიდებლად იცხოვრონ და ეს იყო ჩვენთვის სიახლე, იმიტომ რომ მანამდე მეგონა რომ კიდე რაღაც დაკავშირება შეიძლებოდა მაგათთან და რაღაცა გზები გამოიძებნებოდა. შთაგონებული ვიყავი ისე რომ ჩემია და უნდა დავიბრუნოთ. დავინახე რომ თავის თავად როდესაც დაიწყო გაუგებრობები თვითონ აფხაზეთში ქართულ და აფხაზურ საზოგადოებათ რო გაიხრიჩა იქაური ცხოვრებლები მაშინაც რაღაცების შეგვეცდო გაგვეკეთებინა თუმცა არ გავაკეთეთ დავინახე ის რომ ძალიან ხშირად ემოციურად უდგებოდით საკითხებს, რომელიც შეიძლებოდა მარტივად და რაციონალური გზით გადაგვეჭრა. ადრე მეგონა რომ ეს რადიკალური სამხედრო ჩარევები თუცებ მოგვარდებოდა კონფლიქტები და ნუ ეხა მეც უკვე იმაზრზე ვარ რომ ისე მშვიდობიანად თუ შეიძლება მოხერხდეს ამ კონფლიქტის გადაჭრა. კარგი, მაგრამ შენ ფიქრობ რომ მაინც მშვიდობიანად შეიძლება ეს კონფლიქტი მოგვარდეს? ხო შეიძლება 10ჯერ უფრო იმას დიდი მანძილი თუ არ დაშორებული ამ ჩვენს მიზანს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის არის შესაძლებელი კონფლიქტის მოგვარება. კონფლიქტის მოგვარება არის საზოგადოების გაერთიანება, რომელიც ახლა გახლეჩილია. ტერიტორიის დაბრუნება შესაძლებელია მოხდეს ისე, რომ კონფლიქტი არ მოგვარდეს. ჩემთვის მიზანი არის თუნდაც ტერიტორიულად განცალკევებული აფხაზეთი და დანარჩენი საქართველო, ოღონდ იმის შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ აფხაზ ადამიანს და ნებისმიერ ქართველ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა ჩავიდეს საქართველოში ან ჩავიდეს აფხაზეთში ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე და ყოველგვარი შიშის გარეშე. ვახო, შენ გონია რომ ქართველების ამ შემთხვევაში თუ მათ ფიზიკურად გადაადგილების საშუალება მიეცემათ აფხაზეთში, ჩათვლიან კონფლიქტს მოგვარებულად და დამთავრებულად? ჩემთვის კონფლიქტი მოგვარებული იქნება, თუ მე შემეძლება ჩავიდე აფხაზეთში. მეთვის რა არის კონფლიქტის მოგვარება? ჩემთვის კონფლიქტის მოგვარება არის პირველ რიგში ჩვენი ბიზნის მიღწევა. ნუ მე ესე მიმაჩნია და მგონია რომ ჩემნერად ფიქრობ საზოგადოების უმეტესი ნაწილი. რას ნიშნავს შენი ბიზნის მიღწევა? ანუ ჩვენი მიზანი არის ტერიტორიის დაბრუნება. აი ვახო, ეხა ამბობს რომ მისთვის მთავარი არის რომ ხალხი დაბრუნდეს და იცხოვროს. ნუ როგორ უნდა ვიცხოვრო იქ სადაც ვიცი რომ სტუმარი ვარ და აქ ოდესღაც ჩემები ცხოვრობდნენ. ჩვენ როცა ვიყავით ზუგდიდში ვექტორის დასახლებაში, როცა გავესაუბრეთ დევნილებს, იქ რამდენიმე მკვეთრად აღნიშნა და ხაზი გაუსვა იმას, რომ არ უნდა დაბრუნება ისე, თუ არ მეცოდინება რომ ესო ჩემი სამშობლოა და ისე ვის არ ვქნებიო, არ დაბრუნდები. მოახერხეთ თუ არა ის, რომ სრული სურათი დაგენახათ ამ კონფლიქტის და თუ ვერ მოახერხეთ, მაინც რამ შეგიშალათ ხელი? მათ არ უნდათ ჩვენთან ცხოვრება და ესწრაფიან უფრო საშიში მტერს, ამ შემთხვევაში რუსეთს
და იმათი პოზიცია არის ჩემთვის გაუგებარი. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა იმ დროში და იმ პირობებში, რაშიც მუშაობდით, მიგვეღო მაქსიმალური ინფორმაცია და ამ კუთხით ჩვენი ცოდნა ძალიან უყარია და კარგია, მაგრამ არკლია ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც შესაძლებლობა არ მოგვეცა არსებული სიტუაციის გამო, თვითონ აი ამ წუთას რას ფიქრობენ აფხაზები, ამ წუთას რა არის, როგორია მათი განწყობები. Mamuka asked the Abkhaz government to allow us to visit Abkhazia. Unfortunately, the answer was no. This time I went to West Georgia without Vakho. I wanted to see Ganmohori, which the Russians had occupied for over a month. There was no point in stopping in Ganmohori beach where all the new buildings were destroyed. I am Baris Tin, Maxo Sidgas Kamevi, Halki, Sadacho, Ichinen, Cholabri, Swamdenen. Kidiak Halki Tama Shobda. Мен вахсос, როგორც და დავახოს გული, რომ ზაფხულში აქ არ შეგვიშვეს და ახლა უკვე მაქვს შესაძლებლობა შიგნით შევიდე, მაგრამ როგორც ხედავთ, ყველაფერი აქ არის გადამწვარი. ეს არის ის კოტეჯების რიგი, სადაც იყვნენ ბავშვები. აქ რაც იყო ყველაფერი ხის არის განადგურებული და მხოლოდ გადარჩა ეს რკინის ორსართულიანი საწოლები. Until this summer our generation had only heard about the horrors of war. Now we experienced it for ourselves. I think the reason for our failure to solve the conflict is that we keep looking for answers elsewhere, instead of looking inside ourselves. Sometimes I wonder if we really have the will to find answers.